კი, კალიფორნიის უნივერსიტეტის 4200 სტუდენტი შეიკრიბა ახალ ბედები იმისთვის, რომ სოფლიო რეკორდი დაემყარებინათ და უკვე არსებული გაემჯობესებინათ და არც მეტი არც ნაკლები ხელში დაიჭირეს ბალიშები და იჩხუბეს. მოკლედ ეს რეკორდი თავის დროზე დაამყარეს ჯერ კიდევ შვეიცარიაში. 3811 ადამიანი მონაწილეობდა და ამჯერად რეკორდი გამოიხატება, რომ ამდენი ადამიანი ბალიშების ჩხუბ ში არასოდეს არ შეკრებილა. აი შეიძლება აი ესეთი ფორმულირება მივცეთ ამ ყველაფერს. პრინციპში ეს პირველი რაზეც მეტყველებს არის ის, რომ კალიფორნიის უნივერსიტეტს ძალიან კარგი მენეჯმენტი ყავს, რომელმაც ძალიან კარგი ივენთი მოაწყო და მეტიც მიიპყრო მსოფლიო მედიის ყურადღება, რაც მისი პრესტიჟისთვის ხაზის გასასმელი ნამდვილად გახლავს.